გითხრათ, როგორ უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ლანა, ანუ ამ თამაშის ლანა. მოდი ახლა შევიდეთ free play mode რო აწერია, ამაში შევდივართ და ვაწევით კი. ჩემ დაიყვეს გადავარჩინი, უნდა გადაიტეხა ყველაფერი. კაი. შევდივართ. და ახლა გეტყვით რა უნდა ვქნათ, დავჰაკოთ. ზოგჯერ ცოტა მავიწყდება, მაგრამ არა. სხვა შეიძლება თუ სხვა დაჰაკავს კომპიუტერი, შეიძლება სხვა ნომრები ამოაგდოს. კაი, მოდი დავიწყოთ. დაველოდები და მერე შევალ და მერე გეტყვით. კაი, მოდი არ გაინდა ჩვენ ჩაცმა და წავედით. ვაუ, რომ ავზითავთ. კაი, აი, აქ რო ვართ, აი, აქ შევდივართ ასე და გავალთ აქ. ყველამ არ გამოტოვეთ ეს არხი და უნდა არ გამოგჩეთ დრო რომ დაჰაკოთ კომპიუტერები. ძალიან საინტერესოა. კარგით, მოდით ნახოთ. ამ დათუნიებს არ დაეჯახო რომ გაბრაზდება, ვიცი როგორიც რა ხმებსაც გამოსცემს და კაი, მოდი ერთი კომპიუტერი აგერა. აი, აქ სადაც გაივლი. დავჰაკებთ ახლა ამას და მერე კიდე დაგვრჩება, ანუ 5 კომპიუტერი უნდა დაჰაკო. მე ახლა მეოთხე კომპიუტერი დასაჰაკი მექნება. ასე. ასე და მერე განახებ სადაც უნდა ჩავიდეთ, ამას გადასარჩენად ეს ხო გავაკეთეთ ახლა. კაფე დივა რო აწერია, ამას შედიხართ და აგერც დასაჰაკავთ ამას. ძალიან ადვილი პროცესია ზოგჯერ. ზოგჯერ მოვიწყდება სად არის ზოგი კომპიუტერი, მაგრამ არა უშავს. ეგ განივით მაგას და. კაი, ასე. აქ მიჩვენებს რომ 5 მაგ დასაჰაკი და ვიცი უკვე რაც უნდა ვქნო, გავიგე. კაი, ნუ 4 და 9 მაქვს. კაი, წავიდეთ. სხვა გავჰაკოთ. მიჭედავთ და მოდი ჯერ ჭედოს გავდაივლის და მე დავიწყოთ. ასე, კაი, არ დავეჯახები და არა დავეჯახი. საწყალი. კაი, წავედით. გადამოვიწყდა იქითაე. შეხედეთ, აი მეგობრებო, აი ასეთია. ასეთი. კაი, შეხედეთ ხა ასე ავდივართ და მოიცადეთ ერთი მას გაჩვენებთ კიდევ. აგერ არის დავჰაკოთ. ასე ვაკეთებთ, ჰაკავთ და კიდევ მერეც განახებთ. ადვილად დავიწყოთ და ნახავთ. დავჰაკეთ ეს და ბოლოს დარჩა და დაიჰაკა ეს კომპიუტერი. კაი, დავჰაკე. ეხლა კიდე სხვა კომპიუტერი ნახოთ. ასე შედიხართ ამ რაღაცაში, გაჩვენებთ ახლავე როგორია. ცოტა ჭედავს ბოდიშით, აგერ ესეთი. აქ შევდივართ და მივდივართ წინ, როდი შეგვხვდება რაღაცა ნახავთ. აი ესეთი. აი ესეთი უნდა იყოს. აი დივა ჰიგს სკულ არა, ეს არ მინდოდა ბოდიშით, შემეშალა ისე. აგერ აქ რო არის და აქ შედიხარ. და აქ ნახავ და აქ არის შენი და აქ წინ შეგვხვდება. ასე შედივარ და ვჰაკავთ. დაუმიჯნეთ პირდაპირ და ეს ერთი დამისმეტა როდის გავაკეთე რაღაცა. ალბათ დავაჭიროთ და დაიჰაკა ისე. კაი, ნუ დავჰაკე ეს კომპიუტერი და წავალ. 6 დასაჰაკი მაქვს და წავედი ახლა და დავჰაკოთ კიდევ ერთი. ის არ თქმა უნდა იცვლის და რამე თავი ვიდეთ. წავედით ასე, ეს დაჰაკულები ხო გვაქვს? ასე და აქ უნდა ნახო სადმე კომპიუტერი თუა. აგერ დასაჰაკი და დავჰაკავთ ამას. ნუ ასე დავჰაკავ და მე ერთი დასაჰაკი მაქვს და თქვენც ერთი დასაჰაკი დაგრჩება. გაყევი რასაც ვაკეთებ. დაიჰაკა ეს კომპიუტერიც და წავედით. კაი, ეხლა წავედით კიდევ. მეტი ნომრები გვაქვს და ეხლა უნდა ნახოთ ესა. აი ნახავთ ამას. ესეთი რაღაცა. აი ესეთი გაჩვენეთ. აი ესეთი. ესეთი რაღაცა და დაინახოთ ეხლა რა ნომერი, რაც ნომერიც ამოგივა, ჩემნაირი არ ჩაწერა. თუმ ჩემნაირი არ ამოგივა, სხვანაირი არის. ანუ 4 4 64 არ კაი. აგერ ეს არის კიდევ შემხვდა და წავედით. აგერ ლანა. ეხლა ჩვენ ვიპოვეთ რაღაცას და ვიცი სადაც უნდა ვიპოვოთ, ასე გაყევით. გაყევით და მგონი აქ იყო სადღაც არა. სხვა ადგილას იქნება. კაი ნახოთ, აბა გავყვეთ. შევამოწმოთ. აგერ ყოფილა და სხვა შეიძლება სხვაგან გქონდეს. კაი, მოდი ახლა ლანა გადავაჩინოთ და ეს იქნება და მე ასე უტყი ასე. ასე და სო, გადარჩა. და აგეს მოგცემს. გადარჩენილი ხარ. რა მოგცა? მე ზედა ისინი და რაღაცები. ანუ ყველას ეგრე. ხო, და ყველას ეგრე აბა. ეს იყო სულ და ნახვამდით ყველას. კაი გაჩუმდი. ეს იყო სულ და ეს ნახვამდის ყველას.